და ჯასინა! აი მეგოჩი. ნახე იქ ვერტოლიოტეობა ფრინავს. კი. მეც მინდა რომ მყავდეს ვერტოლიოტი, შენ? მეც. სად გაფრინდებოდი? ალბათ იტალიაში. მე ალბათ ესპანეთში. ეხა არ მითხრა, რომ ლამინ იამალისთვის მინდა. არა, ლამინ იამალი მიყვარს და ეხა აღარ მიყვარს. მაკარონი გიყვარს? კი. და ყველაზე მეტად რომ მასწმალი გიყვარს? წვადი შენ? ხინკალი. აა, ხინკალი არ მიყვარს ეხა მე. ხინკალი ბანზობა რა არის ხინკალი? რა მოგწონს ხინკალში? ბანძობა. ხინკალია ბანძობა მწვადი ჯობია 1000 ჯერ. ხინკალი ჯობია 1000 ჯერ. არა. ორი ჯობია შაურმა. აა, შაურმა ჯობია. შენ რა სურვილები გქონდა ჯერ ფიქრებდი? მე ჩავიფიქრებდი ერთ სახლს აუზით, რამე ნებისმიერ BMW-ს და ჩემი დისთვის კიდე ერთ სახლს რაღაც. და ერთი მეოთხე სურვილი იქნებოდა ფრინავში მოწონოს. რა იყო შენ კიდე რა გჭირს? რამდენი გაქვს მისატანი ფული? 40 ლარი მითხრა. 10, 11, 12, 13, 14, მე 18 ლარი მაქვს. მე კიდე 15. 25 ლარი მაკლია. მე მაკლია 52 ლარი მაკლია. მე. გუშინ ხომ არ იცი ვის ეჩხუბა? ნინოს ეჩხუბა თუ ანდრიას? არ ვიცი. მგონი ორივეს. სულ ჩხუბობს. დღეს შეიძლება მეც ვერ მივიტანო და გარეთ მომიწევს გათევნება. ერთი ადგილი ვიცი და იქ წავიდეთ. ნახე როგორ ჩამარტყა. ერთ ჩარტყმაში ეს რაღაცა გამიკეთა. მოდი წავიდეთ სადმე და ვიმუშაოთ. ანუ მერე სად ვიმუშაოთ? რაც მახსოვს, დღეს იყო ჩვენი ჯერი ზედა შუქნიშანთან. ბიჭო, ხო იცი, მანქანა იყო ღია და ეს ვიპოვე მანქანაში რა არის? მე მართლა 10 ლარით იყიდება? ჰ? 10 ლარით ხომ არ იყიდება? აბა გაიკეთე. ალბათ გაიყიდება 10 ლარად. გავყიდოთ. ალბათ მე მგონი ეს სათვალე ორიგინალია, ხო? თუ არა? არა რა ორიგინალი. აბა. რა ერთი დინარი იქნება. ორიგინალია. ჩვეულებრივი იქნება ორიგინალი არ არის ისე. ჯეირანი. ჯეირანი. ერთი ჯეირანი. ბიჭო, ის მაგითაც. წადი, წადი, წადი.